დღეს მოგესალმებით ბათუმის ბრენდერის ფილიალიდან. Კიდევ გავიმეორებ, თუ სადებარეობ შენი ბათუმის ფილიალი, ეს არის ბაგრატიონის 151 ნომერში. იმიტომ კონკრეტდები, რომ ძალიან ბევრი წერს და ისევ არ იციან თუ სადებარეობს ბათუმში ჩვენი ფილიალი. ეხლა რაც შეეხება საქმეს და ვიდეოს. დღეს ყავს Jeep Wrangler-ი, რომელსაც უნდა გადავაკრათ 7 დე კარბონი კაპოტზე, ასევე ფარებზე უნდა გავაკეთოთ წითელი ჭრილები, რომელიც ძალიან დახვეწილს ხდის ამ მოდელს. Მოდი ერთად ნახოთ, როგორ კეთება ეს და შემდეგ ვისაუბროთ დანარჩენზე. წავედით. ნახეთ ვიდეოში თუ როგორ შეიძლება გარდაქმნა Wrangler-ის ცხვირი მინიმალური ჩარებით. ასევე ნახეთ 7 დე კარბონის ეფექტი თუ როგორი ეფექტურია და ვერ გაარჩევ ორიგინალი კარბონის დეტალისგან. ასე რომ გელოდებით ბრენდერში, როგორც ბათუმის ფილიალში, ასევე თბილისის ფილიალში, გეტყვით იმას, რომ ერთი და იგივე ხარისხით კეთდება ორივეგან, ორივეგან პრემიუმ ხარისხის ფირებს ამუშავებენ. კიდევ გავიმეორებ, ბათუმის ბრენდერის მისამართ ბაგრატიონის 151 ნომერი, ასევე თბილისის მისამართ დავაყოლებ პეტრე იბერის 4 ნომერი. გელოდებით ბრენდერში, გისურვებ წარმატებებს. ბრენდერი ბრენდავს. When the streets out, go DJ, please play that heat now. Sit bass, that super bass got me dead live. I'm Kurt Cobain, like boom, boom. We listen to Broken Babe. Kiss you, Reptile Matthews. I'll get you out. Queen Java, Jackson. Let's clear the video. Რაც გეშლის ნერვებს? მანე კიდე მომიარე ისე რომ ეგ ზუსტად მაგიტოა რომ მე ვარ პრიმაში. იქიდან რომ მოხვიდე, მაინც მე ვიქნები ცენტრში. და შენ ატასავ.